ყოველ ოთხშაბათს 18 საათზე რადიო მედეთემ 103.3-ის პირდაპირ ეთერშია თბილისის ონკოლოგიური ცენტრის საავტორო საათი. მოისმინეთ თუ როგორია თანამედროვე ონკოლოგიის უახლესი მიღწევები და მკურნალობის სტანდარტი. მაღალკვალიფიციური სამედიცინო პერსონალი და თანამედროვე აპარატურა, ტრადიციული და მსოფლიოს წამყვანი ონკოლოგიური ცენტრების გამოცდილება. დასვით შეკითხვა და მიიღეთ სრულფასოვანი პასუხი. თბილისის ონკოლოგიური ცენტრის საავტორო საათი. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო მედეფემს, მე ვარ სალომე ლილუაშვილი, ეთერშია თბილისის ონკოლოგიური ცენტრის საავტორო საათი. დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი განხეთ თბილისის ონკოლოგიური ცენტრის ექიმი, ციტოლოგი, მედიცინის დოქტორი და ამავე ცენტრის ციტოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ელზა აზმაიფარაშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სიმსივნური დაავადებების ლაბორატორიულ დიაგნოსტიკაზე, კონკრეტულად, უფრო კონკრეტულად კი ჩვენი საუბრის დროს ძირითადად მაინც ციტოლოგიურ კვლევებს დავუთმობთ. მოგესალმებით ქალბატონ ელზა, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. მე აქვე გამოვაცხადებ ჩვენი რადიოს ნომერსაც იმ შემთხვევაში, თუ გაგიჩნდებათ დღევანდელ თემასთან დაკავშირებით შეკითხვა, შეგიძლიათ დაგვირეკოთ და ღია ეთერში დაუსვათ ჩვენ სტუმარს 242-103, ხაზი თავისუფალია. უახლოესი ერთ საათის განმავლობაში ჩვენ ვისაუბრებთ, ვეცდებით, რომ ძალიან ვრცელი თემაა და ძალიან ვრცლად სასაუბროა, მაგრამ ვეცდებით მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაგიზიაროთ ჩვენი ეთერის მეშვეობით. მოდით ზოგადი საუბრით დავიწყოთ. საერთოდ რა არის ლაბორატორიული კვლევის დანიშნულება, ანუ რას მოიცავს ეს? კეთილი. მოგესალმებით ძვირფასო აუდიტორია, მოგესალმებით სალომე კიდევ ერთხელ. კლინიკურ ლაბორატორიულ დიაგნოსტიკას, დიაგნოსტიკურ მეთოდებს ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია სიმსივნური დაავადებების მართვაში და მენეჯმენტში, ასევე მკურნალობაში. პრაქტიკულად კლინიკურ ლაბორატორიული ტესტები, ეს გახლავთ პაციენტის სწორი მართვის და სწორი მენეჯმენტის თითქმის 80-90% მოდის კლინიკურ ლაბორატორიულ დიაგნოსტიკაზე. ჩვენს ცენტრში გვაქვს თითქმის ყველა მეთოდი, როგორც ტრადიციული დიაგნოსტიკური მეთოდები, ასევე თანამედროვე კვლევის მეთოდები. ვცდილობთ ფეხი აუწყოთ მსოფლიოს და იმ ახალ ტექნოლოგიებს გამოგდით ეს ყველაფერი. ვცდილობთ ნამდვილად და იმ ახალ მეთოდებს, რომელიც ინერგება მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენს ლაბორატორიაში ხორციელდება კლინიკური კვლევები, ბიოქიმიური, იმუნოფერმენტული, რომელიც მოიცავს ონკოლოგიური მარკერების გამოკვლევას, ვენურ სისხლში მათი დონის განსაზღვრას, ასევე ინფექციური დაავადებების გამოკვლევას. ხორციელდება ციტოლოგიური, მორფოლოგიური გამოკვლევები და ასევე თანამედროვე მეთოდები ციტოგენეტიკის და მოლეკულური ბიოლოგიის მიმართულებით. ეს გულისხმობს თითოეული მათგანი და როდის რომელი მეთოდის გამოყენება არის საჭირო ამას ჩვენი გადაცემის მსვლელობისას, ამაზე ვისაუბრებთ ბუნებრივია. მოდით დავიწყოთ ციტოლოგიით, ციტოლოგიური კვლევით და სანამ ამაზე მეპასუხებთ, ზოგადად აუხსნათ კიდევ ერთხელ მსმენელს, თუ არ იციან რა არის ციტოლოგია საერთოდ, რას გულისხმობს. კეთილი. დიდი სიამოვნებით. ციტოლოგიური გამოკვლევა, ციტოლოგია, უფრო სწორად, ეს გახლავთ მეცნიერება უჯრედის შესახებ. ანუ ჩვენ ვსწავლობთ სიმსივნური დაავადებების დიაგნოსტიკას უჯრედულ დონეზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დარგია სიმსივნური დაავადებების დიაგნოსტიკაში. პირველ რიგში იმიტომ, რომ არის ადვილად ხელმისაწვდომი. დროში ძალიან ოპერატიულად შეიძლება გამოკვლევა ციტოლოგიური მასალის, როგორც ფინანსურ მხარეს, ასევე მეთოდის ნაკლებ ინვაზიურობას. მაგალითად, თუ პარალელს გავავლებთ მორფოლოგიურ გამოკვლევასთან, ამისთვის საჭიროა გაცილებით უფრო მძიმე ინვაზიური ჩარევა, ვთქვათ ბიოპტატის აღება სიმსივნური წარმონაქმნიდან ან ოპერაციის მსვლელობაში ქსოვილის ნიმუშის აღება ქსოვილის დონეზე გამოსაკვლევად. ამისგან განსხვავებით, ციტოლოგია საკმაოდ მარტივი და ხელმისაწვდომი მეთოდია, იმიტომ რომ ხდება ერთჯერადი შპრიცით პუნქცია, როდესაც ასპირაციულ ბიოპსიაზეა ლაპარაკი, და დიაგნოზის მიღება პაციენტს შეუძლია სულ რაღაცა 10-15 წუთის განმავლობაში.
თქვენ წარმოიდგინეთ რომ ჩვენ გვაქვს ინტრაოპერაციული ციტოლოგიური კვლევის მეთოდის დანერგილი, რაც გულისხმობს იმას, რომ ოპერაციის მსვლელობაში, როდესაც საჭიროა გადაწყდეს ქირურგიული ჩარევის მასშტაბი, უნდა მოხდეს მთლიანად კერის მოცილება თუ მთლიანად ორგანოს ამპუტაცია, ხანდახან საჭირო ძირითადად ეს ხდება მორფოლოგიური კვლევის მეშვეობით, ანუ ქსოვილურ დონეზე შესწავლის მეშვეობით, მაგრამ არც თუ იშვიათად გამოიყენება ასევე ციტოლოგიური მეთოდი და სწორედ ამ ოპერაციის მსვლელობაში 10 წუთის განმავლობაში ქირურგს უკვე შეუძლია ჰქონდეს გარკვეული პასუხი, კონკრეტული პასუხი, თუ რა მიდგომით უნდა განახორციელოს ქირურგიული ჩარევა. კარგი, ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. ჩვენს ეთერში რეკლამის დროს ზუსტად დაახლოებით 2 წუთში დავუკვირდებით. Ჩვენ კვლავ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უსმენთ საავტოროსაც, რომელსაც დღეს თბილისის ონკოლოგიური ცენტრი წარმოგიდგენთ, ამავე ცენტრის ექიმი ქალბატონი ელზა აზმაიფარაშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი, მხოლოდ ექიმი არ არის, ძალიან საინტერესო რეგალიები აქვს. ის გახლავთ თბილისის ონკოლოგიური ცენტრის ციტოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ექიმი, ციტოლოგი, მედიცინის დოქტორი. დღეს ჩვენ სიმსივნური დაავადებების ლაბორატორიული დიაგნოსტიკის მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ, უფრო ვრცლად ჩვენ ციტოლოგიურ ვებს შევეხებით, იმიტომ რომ მაინც ისეთი ხომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით. ჩვენ გაცემის წინანაწელში ვის პირველ ბლოკში ვისაუბრეთ საერთოდ რა არის ციტოლოგია და ახლა რა შეეხება უშუალო ციტოლოგიური კვლევების დანიშნულებას, კონკრეტულად რა არის ციტოლოგიური კვლევის დანიშნულება. კონკრეტულად ძალიან პოპულარულ ენაზე რომ მოგახსენოთ, ეს გახლავთ პრეოპერაციული დიაგნოსტიკის დარგი. პირველი და მთავარი დანიშნულება ციტოლოგიური გამოკვლევის გახლავთ ის, რომ დადგინდეს არის თუ არა სიმსივნური წარმონაქმნი. ავთვისებიანი სიმსივნეა თუ კეთილთვისებიანი სიმსივნეა, მაგრამ ამას გარდა ციტოლოგიური გამოკვლევა გამოიყენება კიდევ სხვადასხვა სახის ანთებითი დაავადებების დასადიაგნოზებლად, არასიმსივნური დაავადებების დასადიაგნოზებლად. ასე სხეულის სხვადასხვა ღრუების სითხეების გამოსაკვლევად, თქვა მაგალითად შემიძლია მოიყვანო პლევრის ღრუს პუნქტატი, თავზურგტინის სითხე ან მუცლის ღრუს სითხე. ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, რომ ღრუებში სითხის დაგროვება იყოს დაკავშირებული მაინდამაინც სიმსივნურ პროცესთან. შესაძლებელია ეს იყოს დაკავშირებული სხვა არასიმსივნური გენეზის წარმომავლობის დაავადებებთან. ამიტომ ციტოლოგიური დიაგნოსტიკა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდია დაავადებების სწორი დიაგნოსტიკისთვის და სწორი მართვისთვის, სწორი მენეჯმენტისთვის. ციტოლოგიური გამოკვლევის სხვადასხვა სახე არსებობს. ყველაზე გავრცელებული და ყველაზე მთავარი არის ასპირაციული ბიოპსია, ეს გახლავთ პარენქიმული და სოლიდური ორგანოები და მასალის მიღება, ნიმუშის მიღება. უფრო მეტად რო გავშიფროთ და გავშალოთ ეს თემა, ეს გახლავთ მოცულობის წარმონაქმში, ნემსით ფლეტის შედეგად ვიღებთ მასალას უშუალოდ იმ სიმსივნური წარმონაქმნიდან, შემდეგ ხდება შეღებვა, მასალის დამუშავება და მიკროსკოპის ქვეშ გამოკვლევა. თუ რა სახის ცვლილებები მიმდინარეობს უჯრედულ დონეზე, არის თუ არა ეს სიმსივნური უჯრედები. ამას გარდა ჩვენ ვსწავლობთ სხეულის სხვადასხვა ღრუების სითხეებს, როგორც უკვე მოგახსენეთ. ამ შემთხვევაში ხდება მასალის აღება ქირურგის მიერ. შემდეგ ხდება დაცენტრიფუგება სითხის. ანუ ეს უნდა დავატრიალოთ, სინჯარაში თავსდება, გამოიყოფა იქიდან უჯრედული ნალექი და შემდეგ ისევ იგივე მეთოდით, შეღების მეთოდით და მიკროსკოპის ქვეშ გამოკვლევის მეთოდით ხდება უჯრედების გამოკვლევა, არის თუ არა სიმსივნური წარმომავლობის ეს უჯრედები. ასევე ეს გახლავთ შარდის ნალექი ციტოლოგიური გამოკვლევა, შარდის ბუშტის სიმსივნეების და შარდსასქესო სისტემის ორგანოების დიაგნოსტიკის ერთ-ერთი მეთოდია და პაპ ტესტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს გახლავთ გინეკოლოგიური ნაცხების გამოკვლევა და საბედნიეროდ საქართველოში უკვე მრავალი წელია დაინერგა სკრინინგულად. უფასოა ეს ყველაფერი და ძალიან ხელმისაწვდომია. ჩვენ კლინიკაში უფასოა.
და რამაც საკმაოდ შეამცირას სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ზუსტი სტატისტიკა საქართველოში რამდენი პროცენტით არის შემცირებული საშილოსნოს ყელის კიბოთი გამოწეული სიკვდილიანობა და ავადობა მათ შორის მაგრამ უშუალოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში ხვდებით რომ ეს საგრძნობი ცვლილება და საგრძნობი დადებითი დინამიკა და საშილოსნოს ყელის კიბო გამოირჩევა სხვა სახის სიმსივნეებისგან სწორედ იმ ნიშნით რომ შესაძლებელია მისი დადგენა კიბოს წინა მდგომარეობის სტადიაზე მაშინ როდესაც დაავადება განკურნებადია და როცა შეგვიძლია 100% თავიცილოთ თავიდან საშილოსნოს ყელის კიბოს განვითარება გასაგებია რახან ჩვენ ვახსენეთ სკრინინგი მოდით კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვთქვათ რომ თბილისის ონკოლოგიურ ცენტრში თბილისის მოსახლეობისთვის არის ქალბატონებისთვის ზღვარი არსებობს ასაკობრივ 25-დან 30 წლამდე ხო სწორად ახსოვს ასე რომ ნებისმიერ ქალბატონს შეუძლია 30-დან 60 წლამდე 30-დან მიბრძანდეს თბილისის ონკოლოგიურ ცენტრში და ეს არის სახელმწიფო პროგრამა საკმაოდ ძვირადღირებული პროცედურები აბსოლუტურად უსასყიდლოა და უფასოდ შეგიძლიათ ჩაიტაროთ ძალიან დაგეხმარებათ პრევენციისთვის და ძალიან დაგეხმარებათ იმაში რომ დროულად აღმოაჩინოთ გაქვთ თუ არა ესა თუ ის პრობლემა და თავიდან აიშნოთ ძალიან სერიოზული მოკლედ პათოლოგია რომელიც შეიძლება ნამდვილად ასეა სალომე თქვენ ძალიან განათლებული ბრძანდებით სამედიცინო თვალსაზრისით ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ თბილისის ონკოლოგიურ ცენტრთან დაკავშირებით როდესაც გვაქვს გადაცემები თქვენი ექიმები ყოველთვის ხაზგასმით ამბობენ და მოუწოდებენ ქალბატონებს რომ ისარგებლონ ამ არაჩვეულებრივი შანსით ლიმიტირებულია თუ არა ესე დრო ძალიან საინტერესოა ეს პროგრამა აქტიური არა ამჟამინდელი მონაცემებით დროში არ ვართ ლიმიტირებული ერთადერთი ასაკობრივი ზღვარია როგორც უკვე მოგახსენეთ პაპ ტესტის გამოკლების შემთხვევაში ეს გახათ 30 და 60 წლამდე მაგრამ გარდა ამისა დიაგნოსტიკური ერთ-ერთი დიაგნოსტიკური მიმართულება მამოგრაფიული გამოკლება, ანუ სარძევე ჯირკვლის რენტგენი. იქაც არის ასაკობრივი ზღვარი, ეს გახლავთ 40-დან 79 წლის ასაკის ჩათვლით. ანუ რეალურად ეს ის ასაკია მოწოდებული, თქვათი ეს კონტინგენტი სწორედ რისკ ჯგუფს წარმოადგენს, ხო? სწორედაც. ამიტომაც არის დადგენილი ეს ასაკი. ასაკობრივია, ეს გახლავთ საერთაშორისო გაიდლაინებით, სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გაიდლაინებით მოწოდებული ასაკობრივი ლიმიტი. იმიტომ რომ მე მინდა მოგახსენოთ რომ აი კონკრეტულად პაპ ნაცხის შემთხვევაში ყოველწლიურად და ყოველდღიურად ხდება გადახედვა იმ ძველი მიდგომების და ძველი გაიდლაინების რომელიც იყო დაუშვათ 2010 წლამდე გამოშვებული 2012 წლის CNN-ის პრეს რილიზში იყო გამოქვეყნებული რომ პაპ ტესტით სკრინინგის დაწყება ხორციელდება 21 წლის ასაკიდან ძველ გაიდლაინებში მოწოდებული იყო რომ კესობრივი ცხოვრების დაწყებიდან 3 წლის შემდეგ მაგრამ სწორედ იქიდან გამომდინარე რა თქვენ ახლა მოიხსენიეთ და ახსენეთ იმის გამო რომ საშილოსნოს ყელის კიბოს განვითარება სჭირდება 1 დეკადა მინიმუმ რომ ჩამოყალიბდეს კიბოთ და პაციენტს აქვს გარკვეული დროის რეზერვი იმისათვის რომ თავიდან აიცილოს ამ დაწყებაზე ლაპარაკი დაახლოებით 10 წელზეა ლაპარაკი დიახ ამიტომ აღარ არის აუცილებელი რომ პაპ ტესტის გამოკლება დაიწყოთ სქესობრივი ცხოვრების დაწყებისთანავე ან თუნდაც 3 წლის შემდეგ გასაგებია. მე მინდა ნომერი ჩვენი სტუდიის გამოვაცხადოთ თუ გაუჩნდებათ რადიო მსმენელებს შეკითხები დღევანდელი საუბრის თემასთან დაკავშირებით შეგიძლიათ დაგვერეკოთ ჩვენ დღეს საუბრობთ სიმსივნური დაავადებების ლაბორატორიულ დიაგნოსტიკაზე ციტოლოგიურ კვლევებზე ჩვენი სტუდიის ნომერი 252-103 ჩვენ დღეს სტუდიაში სტუმრად ყავს თბილისის ონკოლოგიური ცენტრის ციტოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ელზა აზმაიფარაშვილი მოდით კვლავ ციტოლოგიურ კვლევას დაუბრუნდეთ და თქვენ ჩამოთვალეთ მეთოდები, რომელსაც ფლობთ თქვენს კლინიკაში, ონკოცენტრში და მოდით ახლა გამიჩნოთ ტრადიციული და თანამედროვე მეთოდები, რომელია, რომელი რას გულისხმობს, რომელი უფრო ხშირად გამოყენებადია და ასე შემდეგ.
Tradycyjnie, jeszcze ile ba popularny nasze kadab targno tese. Tradycyjną metodą wigulisme, czyli brwi, szereba, egrecz odebuli kimza romanoskis metody, tam divkukis metody, romelitarist rapi, ta rogoczarnice, pektoric, rasa korelia. Akwemi da mogarzenot, szenishni sahitrom, citologiury kamuklewis, specypiuroba, da sensitiuroba, arachimateba, სამწუხაროდ 80%. Ხანდახან საჭირო ხდება ხოლმე რომ უფრო ღრმა გამოკვლევები ვაწარმოოთ იმისათვის რომ პაციენტმა მიიღოს ზუსტი და 100%-იანი დიაგნოზი. Და ონკოლოგიური პაციენტებისთვის 100%-იანი დიაგნოზი არის გადამწყვეტი პრაქტიკულად მკურნალობის სწორად წარმართვისთვის, ქირურგიული ჩარევის მასშტაბის ზუსტად გადასაწყვეტად და ქირურგიულის გარდა სხვა მკურნალობის ტაქტიკის შესარჩევად. Raczej chyba cytologiury kamuklewis tanamedowy metodes, jest gachot molekulury kulewa, romlis taner gwasat imedi maksro szewclept gargol periodzi. Tumca ga sakatoloshi aris jest kulewa ukoj taner gili, jest gachot immunocytokimiury kamuklewa. Da jest molekulury kulewis metodeby gulis mopen ukoj antigenis szest avlas, antigenis გამოყოფის ანუ ექსპრესიის შესწავლას უჯრედულ დონეზე. Და იმ შემთხვევაში, როდესაც მე უკვე მოგახსენეთ, რომ ციტოლოგიური კვლევის სენსიტიურობა და სპეციფიურობა ხანდახან არ აღემატება 80%-ს და აი იმ 20%-ის დასაზუსტებლად ან და ზუსტი დიაგნოზის მისაღებად ხანდახან საჭირო ხდება ხოლმე უფრო ღრმა გამოკვლევა. Magram, ikidan gamomdinare rom ჯერჯერობით თბილისის ონკოლოგიურ ცენტრში არ არის უჯრედულ დონეზე მოლეკულური კვლევის მეთოდი დანერგილი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვაწარმოებთ მორფოლოგიურ გამოკვლევას, ანუ ეს გახავთ ეგრეთ წოდებული core biopsia, რომლის დროსაც ნიმუშს ვიღებთ. Ანუ ალტერნატიული მეთოდი. Ალტერნატიული მეთოდია, რა თქმა უნდა, დიახ. Და შემდეგ უკვე მორფოლოგიური კვლევის ქვეშ იგულისხმება სიმსინური წარმონაქმნის კვლევა ქსოვილურ დონეზე, ანუ ეს გაცილებით უფრო ტევადი და გაცილებით უფრო ამომწურავია, რასაკვირველია. Და მოლეკულური კვლევის მეთოდი დანერგილი გვაქვს ჰისტოლოგიურ, ანუ მორფოლოგიურ დონეზე. ამას ქვია იმუნოჰისტოქიმიური გამოკვლევა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდია არამხოლოდ სიმსივნეების დიაგნოსტიკის, არამედ მკურნალობის შემთხვევაშიც, იმიტომ რომ მაგალითად ძუძუს კიბოთი დაავადებულ პაციენტებს აუცილებლად ესაჭიროებათ ჰორმონალური რეცეპტორების სტატუსის განსაზღვრა და ასევე CRB2 რეცეპტორის განსაზღვრა მკურნალობის სწორად წარმართვისთვის. Და ასევე მე როგორც ვიცი, მორფოლოგიური კვლევის თანამედროვე მეთოდები, თქვენ ახსენეთ მოლეკულური ბიოლოგია და გენეტიკური კვლევაც. გენეტიკური კვლევა, დიახ, არის ამაზეც ვისაუბროთ, საინტერესო ძალიან. გენეტიკური კვლევის ქვეშ იგულისხმება ფლუორესცენტური ინსიტუ гиბრიდიზაციის მეთოდი. Ისე ტერმინებს აყალიბებს სამწუხაროდ, ძალიან რთულია მოდით ავხსნათ. კი, ეს გახავთ კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ და ფიქრობ უფრო ნათელი გახდება მსმენელისთვის. Არის შემთხვევები, როდესაც მოლეკულური კვლევის მეთოდი, ანუ რაც ჩვენ ვახსენეთ უკვე იმუნოჰისტოქიმიური მეთოდიც კი ვერ ამოწურავს და ვერ სწორად 100%-იანად ვერ მიდის სწორ სურათს. Ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე ხდება ქსოვილის გამოკვლევა გენეტიკურ დონეზე. Ანუ თუ მოლეკულური კვლევის მეთოდის შემთხვევაში ხდება გამოკვლევა ანტისხეულების გამომუშავების მიხედვით, გენეტიკური კვლევის შემთხვევაში უკვე ხდება ანტიგენის გამოყოფის რაოდენობრივი განსაზღვრა. Და ეხლა როგორც მოგახსენეთ, მოგიყვანთ კონკრეტულ მაგალითს. მაგალითად ძუძუს კიბოს შემთხვევაში იმუნოჰისტოქიმიური კვლევის მეთოდით შესაძლებელია პაციენტმა მიიღოს შედეგი 2+ CRB2, ანუ ჰეროდინიუს რეცეპტორი, რაც ნიშნავს ანუ
Ani tier da gkhmara, rats nishnas. Es nishnas imas, rom amas aks spetsifiuri kimioterapeuli preparati, romelis inishneba mkholot da mkholot ertatert chemtkhvashi, rodesats ai es aghnishnuli reseptori aris dadebiti, ogond katsrat pozitiuri. Da am chemtkhvashi, rodesats immunohistokimia verts'qets, aris tu ara es namdulat 100% dadebiti, gamoqopa am reseptoris მერე უკვე ხდება გენეტიკურ დონეზე შესწავლა ამ ანტიგენის გამოყოფის, ანუ გამომუშავების, რაც უკვე ზუსტია და 100%-იანი ამომწურავ პასუხს იძლევა პაციენტის შემდგომი მკურნალობის მენეჯმენტზე. ანუ ანჯელინა ჯოლი მოახლოს წარსულში გენეტიკური რაღაც მსგავსი კვლევა ჩაიტარა, როგორც ახლა მივხვდი, ეს საფუძველზეც მას აღმოაჩინა, საკმაოდ დიდი რისკის წინაშე იდგა, რომ განვითარებოდა მკერდის კიბო. ეს ყველაფერი გენეტიკური გამოკვლევის იმ პროცედურების შედეგად, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ხო? დიახ. ნამდვილად ესე იყო, ანუ ანჯელინა ჯოლი ჩაიტარა გამოკვლევა BRCA1 გენზე, რომლის მატარებლებით თითქმის 100% შემთხვევაში მომავალში რაღაც დროში განავითარებენ ძუძუს კიბოს და ამიტომ პრევენციის მიზნით, იმისათვის რომ თავიდან აერიდებინა ძუძუს კიბოს განვითარება მომავალში, მან ორივე ძუძუს ამპუტაციის ოპერაცია ჩაიტარა. ხო, მაგრამ ძალიან საინტერესოა ქალებს და ზოგადად ადამიანებს გაგუჩნდება ეს შეკითხვა პრევენციისთვის. რამდენად მისაღებია, მიზანშეწონილია, თან ძალიან დიდი სტრესია მკერდის ამპუტაცია, ამაზე ლაპარაკიც ალბათ არც ღირს, ხომ? Ну, მესმის ანჯელინა ჯოლის შემთხვევაში ეს ყველაფერი ძალიან მარტივად მოგვარდება თანამედროვე მედიცინის დახმარებით და ძალიან ძვირადღირებული ოპერაციების შედეგად მან აღიდგინა სრულად და შეიძლება გაცილებით სრულყოფილად ვთქვათ ამ ოპერაციის შედეგად ყველაფერი, მაგრამ ჩვენს რეალობაში ეს ყველაფერი პრევენციისთვის რამდენად მიზანშეწონილია მანიპულაციების ჩატარება? იცით რა შეასაქმე სალომე, მე მიმაჩნია და ალბათ ზოგადი შეხედულებაც ესეთია, რომ სიმსივნური დაავადება არის არამხოლოდ ჯანმრთელობის პრობლემა, არამედ მორალური, სოციალური და ასე შემდეგ, საკმაოდ მძიმე ტრავმა. მიუხედავად იმისა, რომ მე ჩემ პაციენტებსაც გულწრფელად ყოველთვის ვესაუბრები ხოლმე და ამჯერადაც ნამდვილად გულწრფელი ვარ, მედიცინა ძალიან წინ წავიდა ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობაში, იმიტომ რომ დაიხვეწა ქირურგიული ჩარევის მეთოდები, დაიხვეწა თვითონ მკურნალობის მეთოდები და პრაქტიკულად თუ ძალიან შორსწასული შემთხვევა არ არის ავთვისებიანი სიმსივნის დაავადების, პაციენტი ნამდვილად გაკურნებადია განსაკუთრებით დასაწყის ეტაპებზე და დასაწყის საფეხურებზე, მაინც უბრუნდები ისევ იმ მოსაზრებას, რომ ეს არის მძიმე მორალური და სოციალური ტრავმა პაციენტისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც რისკის ალბათობა ძალიან მაღალია, როგორც მოხდა ცნობილი მსახიობის შემთხვევაში, მაშინ ალბათ ჯობია შესაძლებლობებიდან გამომდინარე ქალმა გადადგას ეგნაბიჯი. ძალიან რთული იქნება, მაგრამ სამომავლოდ როგორც ხვდები ეს აუცილებლად და ჩვენ ვწtildeობთ სხვათა შორის დავნერგოთ ეგ ყველა. საბოლოო ვინმე მსგავსი რამ გაუკეთებია პრევენციის მიზნით? ჩვენ კლინიკას ჰქონდა მცდელობა სხვათა შორის BRCA1-ის გამოკვლევის დაწყების შესახებ, იმედი მაქვს, რომ მომავალში, უახლოეს მომავალში დაინერგება ეგ მეთოდი და განვითარდება, თავის განვითარებას პოვებს. ნამდვილად აუცილებელი მეთოდია იმისათვის, ისევე როგორც პაპ ნაცხმა და საშილოსნო სყელის კიბოს პრევენციამ გამოიღო უზარმაზარი შედეგები, მაგალითად განვითარებული და ქვეყნების მაგალითზე მე შემიძლია მოგახსენოთ, რომ 70%-ით არის შემცირებული საშილოსნო სყელის კიბოთი გამოწეული სიკვდილიანობა და ავადობაც მათ შორის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საქართველოში ყველა იმ პრევენციული მეთოდის დანერგვა, რაც ხელშეუწყობს ამ დაავადების თავიდან აცილებას. ნამდვილად ვერ შეგედავებით. ჩვენს ეთერში კვლავ რეკლამის დრო, ცოტა ხანში დავბრუნდებით.
Tkąs mi cała to rozsad, radio medefemis, a też mi was salu mili łaszwili, trivandel, cała to rozsad, a mogę tkąt pilisi są onkologiury centry, a mamy centry z ekimi cytologii, cytologiury departamenty z chemzowane elementy, z doktory, kabaton nie Elza z mojej paraszuli, czy on studiuje z tą marygacją, z taskunty blogi, czy mugiert, tit, czy on dres w saubrobcym, czy on ridawa de bebis, laboratorium, diagnostyka ze, cytologiur kolawis nisznowo bebse, da studiuje z numer se czego. Senept tu gagić nie będzie, kiedy trochę gdzie czy mnie też i dał sąd, kawę to nelza, sora sormus dauri, asi da sami dał biregat. Da, ramdeni me, sakit chyba da kucza, sasa ubrud, kawę to nelza. Prewencją, czy on zanim był rwiła parakiet, prewencja jest, rad, zanim niśnowani, etapie sa, to czym to lubisz tak, jak mare basuc, o schoche, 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 Rentgenogramis katachepas, ta gadamisa, meure mimatulipa gachotki, saszydusnus elis kibos prevencja, pap testis meszeopit. Kamuklisis mosachreopistis, twilisis onkologiur centi, ostatni ten samuslam, de asekis kalbet onebistis, saszydusnus szemtrewashi, da raczej chyba mamografias, ostatni ten samuslet schraclav dechom. Mamografii szemtrewashi. Prevencją mimartule bazę, czym wisa obretuk, jest gachat aptest i romeli część klinika się tanerkili, magram salom i mekut pelat wisurwebdi, rom jest gachte sachem typu polityki z nacili. Simsinuri dawa debis prevencja, tumca gamindaw tkwarom, tanerkili asewe, stori nadlawis kibos prevencja, prostatis kibos prevencja, magram kide zalian bevri test i adas energi romelic, tawidan agwari debda, am dawa debas, schwada schwada. Zalian di tanheb tanaris, rogurc. Ki tanhebi, zalian di tanheb tanaris. I tak obrywe cielebo mochte, schwada. I medimax, diach. Magram stori tiki tank. Kamu dinare rok, ola zechshiri, kalepsi, kartele boli, simsine bidam, pivelat gizetka, zuduskibo, meoriat gizetka, sashiduskibo, amitom, czuendata se bulebashi, es orive testi, screeningi sahit, danergiliata, upaso, czuendria, kapatonima, chaitaron, kamukle, rogot, czuenukwe, auchnisnet, amaze. Ta se wisa obrca diagnostiko da nisznole bazet, romelc gacele bitu prom nisznolowani a cytologi urklewe w skuli schmopt. Ja, mugachsenept, gide wytrę. Mugach nisznolowani, es gachat preoperacjuli diagnostikis metodi praktikulat. Ta, czym wachoci lept kamuklewas, pary zebi dziku simsiunebis, tak isri simsiunebis, es gachat bakura dziku, ale piris ru simsiunebi. Enis Simpsonie, tkwat, Anitar Biliksowi Lebis, Sartewe Dirkulisem Trewasi, Julis Simpsonie Bis, Kamoklewas Wacarmew, Asewe Shartis Nalekis, Cytologiu Kamoklewas, Endoskopiuri Masalis, Endoskopiuri Masala, Gulis Hobbs, Bronkoskopit, Mirebul Masalas, Anu Bronkebis Amunarec Ritklebis Kamoklewas, acytury citrys gamoklewas, a sewe kolonoskopit ta gastroskopit mirebuli nimusis gamoklewas, cytologii toneze, udrytul toneze, ta scheulis, schadeska chruebita mirebuli citrebis gamoklewas. Minda gitrato, czym konia się trwa, to jest perikardium z ruszy, i go, gawcelepa, autysebieni simsionista, perikardium z ruda mirebusi treze, taiswa, simsionist diagnozy, ale jeszcze się trwa, kupila sam to chorota seti.
ასე რომ დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ნამდვილად გადამწყვეტია და კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავდი მეთოდის ხელმისაწვდომობას, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე მიდგომის თვალსაზრისით, იმიტომ რომ თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, რომ ესე იგი ზოგიერთი სიმსივნე თვალითაც კი ხილულია, ხო? მაგალითად, ფარისებრი ჯიკვის სიმსივნეების შემთხვევაში თქვენ შეიძლება ვიზუალურადაც კი შეამჩნიოთ პაციენტს წარმონაქმნის არსებობა, ან ყბაყურა ჯირკვის სიმსივნის შემთხვევაში. ასევე ადილად მისაწვდომია ძუძუს მოცულობითი წარმონაქმნების შემთხვევაში. სარძევე ჯირკვლის სიმსივნური დაავადებების პრევენციის მიზნით ჩვენ პროპაგანდას უწევთ პაციენტმა თვით გასინჯვის მეთოდი გამოიყენოს ძალიან აქტიურად და ინტენსიურად, იმიტომ რომ მას შეუძლია რომ თვითონვე აღმოაჩინოს თავისი ხელით წარმონაქმნი. როდესაც საქმე ეხება პარენქიმულ ორგანოებს, აქ ცოტა რთულად არის საქმე, იმიტომ რომ სამწუხაროდ საკვერცხის კიბო შემთხვევაში და ფილტვის კიბო შემთხვევაში დაავადება საკმაოდ შორწასულ შემთხვევებში დგინდება ხოლმე, ასევე ხდება პანკრეასის კიბო შემთხვევაში. მაგრამ მე მოუწოდებდი მსმენელებს, ჩვენს მოსახლეობას, რომ იყონ ძალიან ყურადღები და ძალიან ფრთხილად თავისი ჯანმრთელობის მიმართულებით. და ჩვენ თქვენ თქვით გაცემის დასაწყისშივე განმარტება გააკეთეთ ციტოლოგის და თქვენ თქვით რომ ეს არის უჯრედული კვლევა, ხო? საერთოდ რა ქსოვილებზე მუშაობთ? Ну, დაახლოებით კი ვისაუბრეთ ამაზე და რომელი ორგანოებიდან იღებთ? ისე გავიმეორებ, ესე იგი ყველაზე ადვილად ხელმისაწვდომი თავკისრის რეგიონი, პირის ღრუ, კანი და რბილი ქსოვილები, ფარისებრი ჯირკვალი, სარძევე ჯირკვალი. ძალიან ისეთი მარტივი და უმტკივნეულო манипуляციებია, ხო? ეს თითქმის უმტკივნეულო. თითქმის უმტკივნეულო ხა. Ну, შეიძლება შეიძლება პოსპონებრივი. კი, რა საკვირველია, მაგრამ გაცილებით უფრო ნაკლებად ინვაზიური ვიდრე ეს არის ქირურგიული ჩარევა ან ბიოპტატის ნიმუშის აღება, ანუ ქსოვილური ნიმუშის აღება. გაცილებით ნაკლებად ინვაზიურია. და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ნაკლებად ინვაზიურობა გულისხმობს ნაკლებად ტრავმას პაციენტისთვის. სწრაფი, იმიტომ რომ შესაძლებელია აუცილებლობის შემთხვევაში 10 წუთის ვადაში გაიცეს პასუხი, ფინანსურადაც ხელმისაწვდომია. ეს გახლავთ ციტოლოგიური კვლევის უპირატესობა, მეთოდის უპირატესობა. თუმცა კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ მისი სენსიტივობა და სპეციფიურობა სამწუხაროდ 70-80% არ აღემატება. მაღალი ალბათობა არასაკვირველია, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით მიიღებს. აი, გას პროცენტების შემთხვევისთვის რა ხდება? შემდეგ რა დამატებით პროცედურები? იმისათვის რომ 100%-იანი დიაგნოზი მივიღოთ, აი, სწორედ იმ 20% შემთხვევაში, როდესაც კითხვის ნიშნები რჩება, ჯერ კიდევ დიაგნოზის თვალსაზრისით, მაშინ მიმართავთ უკვე მორფოლოგიური კვლევის მეთოდს. მორფოლოგიური კვლევა, ეს გახლავთ სიმსივნური წარმონაქმნის კვლევა ქსოვილურ დონეზე, ქსოვილის დონეზე. ანუ ჩვენ თუ ვეძებთ გარკვეული დისოცირებული, ანუ გაფანტული ერთეული უჯრედების სახით, ან უჯრედული ბლოკების, ან ესე იგი ჯგუფების სახით და მხოლოდ უჯრედულ დონეზე ვწავლობთ, მორფოლოგიური გამოკვლევა უფრო სრულფასოვანია ამასთან შედარებით, იმიტომ რომ იქ ხდება მთლიანად ქსოვილის არქიტექტონიკის თვალსაზრისით შეფასება. მათ შორის ქსოვილის გავრცელება, ინვაზია, სისხლძარღვები ში გავწება და ასე შემდეგ, რაც სამწუხაროდ არ არის ხელმისაწვდომი ციტოლოგიური კვლევის მეთოდისთვის. და გარდა ამისა, თუ მორფოლოგიური კვლევაც არ არის ამომწურავი, მაშინ ჩვენ გვაქვს დანერგილი თანამედროვე მოლეკულური და გენეტიკური კვლევის მეთოდი, როგორიც არის იმუნოჰისტოქიმიური გამოკვლევა და ფლორესცენტული ინსიტუ ჰიბრიდიზაცია. მოკლედ, სამწუხაროდ მე ვერ გავიმეორებ ამ ტერმინებს, მაგრამ თქვენ ძალიან გასაგებად ახსენით ჩვენი რადიო მსმენელისთვის ეს ყველაფერი. რეზუმე სახით გავაკეთეთ, ანუ თბილისის ონკოლოგიურ ცენტრში დანერგილია თითქმის ყველა თანამედროვე მეთოდი მსოფლიოში აპრობირებული, რომელიც ევროპის წამყვან კლინიკებში მიღებული ლაბორატორიული დიაგნოსტიკის თვალსაზრისით და კვლევების მიხედვით. ასე თქვენ შეგიძლიათ მაქსიმალურად გამოიყენოთ ეს შანსი, ხო?
Tak, jak to jest.